მშვიდობისა. დიახ, პარასკევიაო, რადგან ორივე ჩანვართ ონლაინ ეთერში, პარასკევია დღეს. კი ბატონო, და დღეს გავუძღვებით 2353 ლარს და გეტყვით რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა ვინი რამდენს შეადგენს? 112000 ლარზე მეტია და ჰა 113000 ლარს მიუკაკუნებს, თუ დღეს არ გათამაშდა და რაღაც გიმზერს ლამაზად. ნახოთ. ცოტა დაინახა. მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც გაზრდილია და შეადგენს 59000 ლარზე. კი ბატონო, დიახ და რაღა დაგვრჩენია ის რომ წინა პარასკევს მე დავაჭირე ღილაკს ხელი, მე რო არ ვთქვა. კი ჩემი ჟერია, დიახ, აი ეს წამყვანი კაციო თარსიაო აჭერსო, აი ხა და რო დააჭერ. დავიწყებთ. 3 2 და 1, აბა წარმატებები ყველას. ზუსტად ის რომ დღეს და ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებთ და გავაბედნიერებთ. აბა ისე რომ. თან დღეს პარასკევია და ჩვენი ონლაინ ეთერის შემდეგ ერთ საათში უკვე რუსთავი ორზე იქაც დიდი ბედნიერებაა, 1 900 000 ლარზე მეტი ჯეკპოტით, 6.42 გელოდებათ და პირდაპირ ეთერში მორიგი ტირაჟი. ჩვენთან დავიწყოთ 112000 ამბავში. აჰა. სიმბოლურად ჩამოაგორე 12. ხედავ ხო რა რიცხვიცაა? 112000 ლარის ამბავში. პირველი რიცხვი არის 12, ესე სიმბოლურად დაემთხვა. ნახოთ რა მეორე ბურთს ველოდებით და ვნახოთ აბა ვინ გაიმარჯვებს. ეს ორნი რო ვართ, ორიანებს აგდებს. 22, მეორე ბურთი არის 22, 12 და 22 უკვე გვაქვს. აბა ვნახოთ ეხლა ორიანს ჩამოაგორებს თუ 32-ს. საინტერესო კომბინაცია გვაქვს ნამდვილად. ორიანი მაინც არის, ხო? კი. კი. მესამე ბურთი არის 25. ორიანი და ხუთიანი სამი ბურთი უკვე ვიცით. ანანოა მოსული და ოქროს ბურთი არა, მეორე რაც გაგიკვირდება და რა ორიანების დღე გვაქვს დღეს. მეოთხე ციფრია ორი. ორიანიც ჩამოგორდა და ახლა ან ოქროს ბურთი, ან არ ვიცი რა ბურთს ჩამოაგორებს. არა. ესეც ორია. გაანეიტრალავი. არა. ერთი და ერთი ორია. ნუ კაი. ბოლო ბურთი არის 11. რაღაც სასწაულ ამბავზე იყო დღეს ლოტოტრონი განწყობილი ოქროს ბურთი, არა, მაგრამ ხო, ასეთი ამბავი ჩამოგორდა და უნდა გადავიმეოროთ ახლა ჩვენ საბოლოო ტირაჟი, კი არა და კომბინაცია. აბა ანანო დაიწყე. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 12, 22 შემდეგი, 25 2 და 11. ვა! ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2353 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს, ვინი რომ ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხატული რაღაც ესეთი ხო, ბევრი ცხელი ბურთია. ნამდვილად. ბევრი ცხელი ბურთია, შედეგები სანამ იქნება, სანამ არ გაქვთ გამოწერილი ჩვენი YouTube არხი, ეს უყურე და ეს პლანშეტში ხო ეს ტაჩ სკრინში ესე მიხვეთ, კლინგ და გამოიწერთ საქართველოს ეროვნული ლოტარეის YouTube არხს და რა თქმა უნდა ლოტო.ჯის კლინ არ ჭირდება, უნდა შეხვიდეთ და დაიმეგობროთ. კი ბატონო. კი ბატონო. ახლა კიდევ ველოდოთ ჩვენ შედეგებს. ჩვენ შედეგებს ველოდები და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ლოტო.ჯ-ზე კიდევ გაქვთ სულ ცოტა დრო რომ შეხვიდეთ და ონლაინ 6.42-ის ტირაჟის ბილეთები შეიძინოთ. მხოლოდ და მხოლოდ ორ ლარად. 900 000 ლარზე მეტი ჯეკპოტი. შედეგების აბა რა ხდება? ოპა! ვაიმე რო გილოცავენი. რა მაგარია, გილოცავთ გათამაშ და მეორე საპრიზო კატეგორიის თანხა 49651 ლარი. ვინი? რაღაც არსებობს. ესე იგი. გილოცავთ. ძალიან მაგარია. 838 გამარჯვებული ამ ტირაჟში მეხუთე მეოთხე კატეგორია თავისთავად. მესამეში, ესე იგი სამი ადამიანი კიდე ერთი ნაბიჯით აცდა და ერთმა თქვენთაგანმა მეორე კატეგორია 49651 ლარი. ნამდვილად სასწაული კომბინაცია იყო. ნამდვილად. ძალიან მაგარი. ხო, ხო ვთქვი რომ ცხელი ბურთებია თქო რა. ესე იგი ოქროს ბურთი რო ამოსულიყო, ჯეკპოტი იყო, მაგრამ 49000 ლარზე მეტიც არ არის ცუდი ამბავი. გილოცავთ, იმედია რომ ჩვენ მალე გავიცნობთ ვინ არის ეს იღბლიანი ადამიანი. აი ესეთი რაღაცები ხდება, იგებს ის ვინც თამაშობს და მოგება კი შეუძლია ყველას, უზომოდ ბედნიერია. კიდევ ერთხელ ვულოცავ ამ იღბლიან ადამიანს ამ სოლიდური თანხის მოგებას და ახლა კი ვინი დროა დავემშვიდობოთ. დროა დავემშვიდობოთ და ხო, ხვალ ანანო იქნება და ვნახოთ აბა რა იქნება ხვალ, ყველას მოგება. ნახვამდის.